ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ, მეუნარგია, 6 ივლისს თბილისში ბავშვთა და მოზარდთა ნეიროფსიქიატრიული ცენტრის სანიქიც გაიხსნა.რა, მიმართულებებით იმუშავებს ცენტრი, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი სერვისების არსებობა, რა სახის მომსახურეობას სთავაზობს სარეაბილიტაციო ცენტრის სანი ბავშვებს, ამ თემებზე ისაუბრებენ ჩემი გადაცემის სტუმრები სანიქიც, ხელმძღვანელი ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული განყოფილების დოქტორი სოფიო-ქუნ-ნატრიაშვილი, სარეაბილიტაციო ცენტრის სანის ტრავმატოლოგ-ორთოპედი გელა ბაჯელიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99. ფაქტია, თემა ძალზედ აქტუალური, ძალზედ მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ ახლა ძალიან ბევრი მშობელი გვისმენს, რომელთაც ნამდვილად ამაჩულებს ესაჭიროებათ მსგავსი სერვისები და მსგავსი ტიპის მომსახურება. ქალბატონო სოფო, თქვენ ხართ ცენტრის სანიქიც დამფუძნებელი და ჩვენ ამაზე გვისაუბრე არაერთხელ, რომ უცხოეთის გამოცდილების გაზიარება ძალზედ მნიშვნელოვანია და ეს არის ცენტრი, ავსტრიულ-ქართულ ცენტრია და როგორ გაჩნდა საერთოდ ეს იდეა? რატომ გაიხსნა მსგავსი ცენტრი თბილისში? მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე გახლავართ სოფიო-ქუნ-ნატრიაშვილი, მუშაობ უკვე 12 წელიწადია ავსტრიაში, ავსტრიის ქალაქ ვენაში, საუნივერსიტეტო კლინიკაში, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიულ განყოფილებაში. საიდან წამოვიდა ეს იდეა და რატომ დამებადა ეს იდეა, იმიტომ რომ ხედავ, რომ საერთოდ ზოგადად მსოფლიოში, რა თქმა უნდა, იმატა ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიკური აშლილობების რაოდენობამ ძალიან აქტუალური გახდა ეს თემა. ყოველ შემთხვევაში ევროპაში ეს თემა უკვე დღესდღეობით არის არა მხოლოდ მშობელთა და ექიმთა, არამედ საზოგადოების, პოლიტიკის, მედიის საგანი. ხშირად ხდება ამაზე დროის დათმობა მედიის და ტელევიზიის საშუალებით და რა თქმა უნდა საქართველოში ვატყობთ უკვე რომ იმატა ფსიქიური დაავადებების რიცხვი ბავშვთა და მოზარდთა ასაკში. აქედან დამებადა ალბათ ეს იდეა, რომ რაღაცა ჩემი მოგდალებული წვლილი შევიტანოს ფსიქიატრიის, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიის განვითარებაში, კოლეგებს გაუზიაროთ ჩემი გამოცდილება და ესეთი ასთა გაცვლა გამოცვლითი მეთოდების საშუალებით რაღაცნაირად დავნერგოთ ახალი მეთოდოლოგია, ევროპული მეთოდოლოგია დიაგნოსტიკის, კურნალობის, რეაბილიტაციის განხრით. ეს იყო ალბათ ჩემი პირველი მიზანი. კი ბატონო, თქვენ ბრძანეთ რომ დავნერგოთ ახალი მეთოდოლოგია და რაზეა საუბარი? ეს პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ პირველ რიგში ალბათ მუშაობა უნდა წარიმართოს მშობლების მიმართულებით, ანუ ჩვენი პირველი მიზანი არის რომ მშობლებისთვის თნების ფსიქიატრიის შემოტანა უფრო ფართოდ, რომ მშობელს არ კონდეს შიში, ანუ მშობელი რომ მოვა იქ, რა თქმა უნდა მოხდეს უკვე ახსნა რა დაავადებებთან გვაქვს საუბარი და მე აქვე გავაკეთებ ჩამონათვალს დაავადებების ჩამონათვალს. ანუ აქ ძირითადად ყურადღება გამახვილდება ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიკური დაავადებების მიმართულებით, ანუ ეს შეიძლება იყოს ბავშვთა და მოზარდთა დეპრესია, ბიპოლარული აშლილობები, როგორც საზოგადოებაში მანიაკალურ-დეპრესიული სინდრომი, ფსიქოზური აშლილობები, მათ შორის შედის რა თქმა უნდა შიზოფრენია, ბოდვითი აშლილობები. აქ ყურადღება მიექცევა რა თქმა უნდა ბავშვთა ასაკში დაწყებულ ფსიქოზურ აშლილობებს, როგორიც არის ჰიპერაქტიულობისა და ყურადღების დეფიციტის სინდრომი, სოციალური ქცევის დარღვევა, შიშები, ფობიური სინდრომი, აკუატებულ მდგომარეობათა ნევროზი, ბავშვთა ასაკის დეპრესიები, ცილის დარღვევები და პიროვნული აშლილობის სინდრომი, დღესდღეობით ესეთი აქტუალური შეიძლება ცნობილი არის ამ სახელწოდებით ბორდელაინ, ანუ ემოციურად არასტაბილური პიროვნების ჩამოყალიბება. დღესდღეობით ესეთი აქტუალური თემა გახდა შემიძლია უკვე თქვა თვითდაზიანებები, სუიციდსადმი მიდრეკილება, რომელიც აი ამ დაავადების ფარგლებში არის სწორედ აი ამ მიმართულებით იქნება სოცენტრის მუშაობა. და რაც შეეხება მუშაობის პრინციპს, ანუ გუნდური მუშაობის პრინციპით იმუშავებთ და რომელი სპეციალისტები მომსახურებიან ბავშვებს? ცენტრი გაიხსნა გუშინ, სანიქიცი, ანუ ჯერჯერობით ვარ ძალიან ახალგაზრდა, რაც დღესდღეობით უკვე დანერგილია, რა თქმა უნდა, ფსიქიატრი მარტო
სამუშაოს ვერ შეძლებს, მას სჭირდება აუცილებლად გუნდი ყოველთვის წარმოდგენილი არის საუცილებელია ფსიქოლოგიური დიაგნოსტიკა, ფსიქოლოგიური ჩარევა, ფსიქოთერაპია, გუნდი წარმოდგენილი არის ასევე ოკუპაციური თერაპევტით, ლოგოპედით, არტ-თერაპიით, მომავალში იგეგმება და უკვე ამაზე აქტიური მუშაობა მიდის, რადგანაც სანიქიდის განთავსებული არის სარეაბილიტაციო ცენტრის სანის ბაზაზე და ეს არის კერძო სახლი ლამაზი ბაღით, ანუ დაგეგმილი არის გართენ თერაპია, ესე ვთქვათ, ანუ ბაღის თერაპია, მუსიკის თერაპია, დაგეგმილი არის აუზის გაშენება, ანუ თერაპიული მიზნებისთვის აუზის გამოყენება. გუნდი იმუშავებს მუდმივად ერთიან კომპლექსში, ანუ მუდმივად იქნება აქვს ურთიერთობა ერთმანეთთან, იმიტომ რომ მე აქ არ ვცხოვრობ, მე გავიმგზავრები, მაგრამ ყოველ 2 თვეში ერთხელ დაგეგმილი არის ჩემი ჩამოსვლები, კონსულტაციები, აგრეთვე აუცილებლად იქნება კვირაში განსასრულ დღეებში, განსასრულ საათებში ტელეხიდის საშუალებით ჩემთან და ჩემი და პაციენტის ურთიერთობა, ჩემთან კონსულტაცია და რა თქმა უნდა მუდმივად მექნება გუნდის წევრებთან თანამშრომლობა და ურთიერთობა სოციალური ქსელების მეშვეობით. აგრეთვე დაგეგმილი მაქვს მომავალში ჩემი ევროპელი კოლეგების რა თქმა დიდი იმედი მაქვს, მათ იციან რომ ესეთი ცენტრი გაიხსნა აქვს და რა თქმა უნდა ამ თერაპევტების გადაკვალიფიცირება, ან კურსების ჩატარება საქართველოში უცხოელი სპეციალისტების ჩამოყვანა, ან ჩვენი თერაპევტების წაყვანა და იქ კურსების გავლა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მომავლის კიკია. კი ბატონო, რა შეეხება ასაკობრივ ზღვარს, რა ასაკის დაუშვა, რა ასაკამდე მიიღებთ ბავშვებს? ასაკობრივი ზღვა ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია ეთლება 0-დან 18 წლამდე და ჩვენ გვეგმავთ 2-დან 18 წლამდე ბავშვთა ასაკობრივ ზღვარს. დიახ, ცენტრის სანიქიცი გაიხსნა სანის ბაზაზე, სანი გახლავთ სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც უკვე წლებია მუშაობს და ბატონ გელა, თქვენ ბრძანდებით ორთოპედი, ბრძანდებით კონსულტანტი. პირველს ყოვლისა სანამ თქვენი მიმართულებით გავშლით თემას, ზოგადად მე მინდა ისაუბროთ ამ ცენტრზე, რა მიმართულებით მუშაობს, როგორ მუშაობს და ზოგადად გავაცნოთ მსმენელს. მივაწოდოთ ინფორმაცია სანის შესახებ. მოგესალმებით, მივესალმებ მსმენელებსაც. უკვე თითქმის 1 ათეული წელია რაც ეს ცენტრი დაფუძნდა და ფუნქციონირებს. უკვე ასეულობით პაციენტმა გაიარა მის ბაზაზე რეაბილიტაცია. აქ ძირითადად ეს ცენტრი ძირითადად არის სარეაბილიტაციო და მოიცავს რეაბილიტაციის თითქმის ყველა მიმართულებას, რაშიც შედის ფიზიკური თერაპია, ოკუპაციური თერაპია და პაციენტის მკურნალობაში ჩართული არის სხვა სპეციალობის ადამიანები, ანუ როგორც ერთი მთლიანი გუნდი, როგორც კი პაციენტი შემოდის, კონსულტირება ხდება ნევროლოგის მიერ, შეფასება ხდება რეაბილიტოლოგის და ორთოპედების მიერ, ასე ვთქვათ, და შემდეგ იწყება რეაბილიტაციის სრული კურსი სხვა მიმართულებით. ეს არის ფიზიოთერაპია, ეს არის სამკურნალო მასაჟი, სამკურნალო ვარჯიშები, ასევე ახლახან 1-2 თვეა რაც დავნერგეთ ბოტულინის ტოქსინის ინექციები ჩვენ სპეციფიური დიაგნოზის მქონე პაციენტებში და შემდეგ რეაბილიტაციის კურსის ბოლოს ასევე კომპლექსურად ხდება შედეგის შეფასება ნევროლოგის, ორთოპედის და რეაბილიტოლოგის მიერ. ასე რომ მინდა გითხრათ, რომ თითქმის მოვიცავთ რეაბილიტაციის თითქმის ყველა მიმართულებას. დიახ, კი ბატონო, როდესაც საუბრობთ რეაბილიტაციაზე და საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე, რასაკვირველია მით უმეტეს ადრეული განვითარების პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია რეაბილიტაცია. ფაქტობრივად ამის გარშე ალბათ შეუძლებელია ბავშვის განვითარება. და მე მაინტერესებს თვითონ კონკრეტულად კურსი, რეაბილიტაციის კურსი რამდენ დღიანია? და კონკრეტულად როგორ მუშაობენ სპეციალისტები. თქვენ ბრძანეთ, რომ გუნდური მუშაობის პრინციპია მულტიდისციპლინარული გუნდი მუშაობს, ფიზიოთერაპევტი, ოკუპაციური თერაპევტი, მეტყველების სპეციალისტი. ანუ ზუსტად მივაწოდოთ მშობლებს მსმენელს ინფორმაცია, რამდენი დღე გრძელდება კურსი და რა რაოდენობით დაუშვათ მიიღებს ამ სერვისს ბავშვი. ანუ ინდივიდუალურად მოერგება თუ ბუნებრივია, პირველ რიგში პაციენტის შეფასება ინდივიდუალურად ხდება. და ეს კურსი შეიძლება მოიცავდეს 10 დღეს, 15 დღეს, გააჩნია პაციენტის დიაგნოზიდან, მის სიმძიმიდან და კონკრეტული პაციენტიდან გამომდინარე. როგორც შემოდის,
პაციენტი ამ ყველა სპეციალობების მიერ, სპეციალისტების მიერ შეფასება ხდება, იწერება ასე ვთქვათ ინდივიდუალური გეგმა და შესაბამისად მუშაობაც იწყება, ასე ვთქვათ. Დაუშვათ ჯერ სამკურნალო მასაჟიდან პაციენტი გადადის, ასე ვთქვათ, სამკურნალო ვარჯიშებზე, შემდეგ ის შეიძლება მოხდეს ოკუპაციური თერაპევტის მიმართულებით, ან შეიძლება დაუშვათ იქ ლოგოპედის და მეტყველების სპეციალისტის ჩართვა დაგჭირდეს, შეიძლება ფსიქოლოგის ჩართვა და არა გამორიცხული ზოგიერთ პაციენტზე შეიძლება ფსიქიატრიული სამსახურიც დაგჭირდეს, აი ამ მხრივ უნიკალურია ზუსტად ეს ცენტრი, რომ ჩვენ ფაქტიურად ყველა დარგის სპეციალისტი და ამ შემთხვევაში სანიქიცი ჩაერთვება. ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს პაციენტები მარტო არ არიან, მარტო ასე ვთქვათ ერთი რომელიმე სინდრომით, ხანდახან რამდენიმე სინდრომით შეპყრობილი პაციენტია, შეიძლება მარტო მოტორიკის მოშლა არ იყოს, აქ შეიძლება სხვა ნევროლოგიური სინდრომი იყოს, ფსიქოლოგიური პრობლემები, ფსიქიატრიული პრობლემები და ამით არის უნიკალური ზუსტად ფაქტიურად ამ ცენტრის ფარგლებში გვარდება თითქმის ყველა პრობლემა პაციენტის. ფაქტობრივად ეს არის კომპლექსური სერვისები, რომელიც თუ დაუშვათ ამ პაციენტს კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, დაუშვათ აქვს რაღაც გარკვეული ფსიქიკური პრობლემები, უკვე სანიქიცი სთავაზობს გარკვეულ სერვისებს. ბუნებრივია, შევსხმა და შევსება, ესე ვთქვათ. კი ბატონო, ძალიან კარგი და თქვენ ბატონ გელა ბრძანეთ სამკურნალო მასაჟი. მოდით ვუთხრათ მსმენელს, რას ნიშნავს სამკურნალო მასაჟი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რეაბილიტაციაზე, ყველა მიცის, ვინც ჩართულია დაუშვათ მშობლებმა, ვიშვილებსაც ესაჭიროება რეაბილიტაცია, აქ იგულისხმება ფიზიოთერაპევტის მუშაობა. თქვენ ბრძანეთ, რომ ფიზიოთერაპევტის მუშაობამდე ბავშვი გადის სამკურნალო მასაჟს. რას ნიშნავს ეს, რა იგულისხმება ამაში? კარგად აუხსნათ. არის სპეციფიური დიაგნოზებით პაციენტები დაუშვათ ბავშვთა ცერებრალური დამბლა, რომლებიც შეპყრობილნი არიან ძლიერი სპასტიკით, ანუ მსმენელის ენაზე დაჭიმულობით. კი ბატონო. იქ პირდაპირ დაუშვათ იგივე უხეში ფიზიკური ძალის გამოყენება ცოტა საფრთხილოა, სანამ კუნთი არ მოდუნდება, არ მოემზადება, კუნთის მომზადება, რომ შემდეგ ის დამუშავდეს, რომ თავიდან ავიცელოთ კონტრაქტურა და სხვა გართულებები, ჯერ წინასწარ ხდება სამკურნალო მასაჟით, ან სხვა ფიზიოთერაპიული მეთოდებით, ასე ვთქვათ. აქ ძირითადად რეაბილიტოლოგები ჩვენთან არიან, უკრაინიდან მოწვეული სპეციალისტები. სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ ეს სანი იმით არის გამორჩეული, რომ აქ ხდება შერწყმა ორი სხვადასხვა დიდი სკოლის. მოგეხსენებათ რუსული, უკრაინული რეაბილიტაცია საქვეყნოდ ცნობილია და დიდი მდიდარი გამოცდილება აქვთ. სპეციალისტები, ძირითადად კონსულტანტები, უფრო ასე ვთქვათ, ევროპაში და ამერიკაში განათლება მიღებული ისინი არიან. ანუ შერწყმული არის რუსული რეაბილიტაციური სკოლა, ევროპულ და ამერიკულ თეორიულ განათლებასთან, ასე ვთქვათ, და რაღაც ესეთი კომპლექსია რა, ანუ სრულყოფილი, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ეს რაც შეეხება მასაჟებს და რეაბილიტაციას, ან ფიზიოთერაპევტებზე ვისაუბროთ. ეხლა მინდა მეტყველების სპეციალისტები, ანუ როდესაც მით უმეტეს როცა არის დაუშვათ იქ ფსიქიკური პრობლემები, როდესაც არის რაღაც ემოციური ფონი არის, სამედიცინო ენაზე რო ვთქვათ, დაძაბული არა, როგორ უნდა აღნიშნოთ სოფო ეს ემოციური ფონი, როდესაც გამძაფრებულია, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ მეტყველებაც უფრო უჭირთ, არის ბევრი პრობლემა, ცერებრული დამბლის მქონე ბავშვებს აქვთ, ახლა მე პირადად მშობელი ვარ, ცერებრული დამბლა აქვს ჩემს შვილს და სპასტიკა აქვს და მეტყველების პრობლემაა. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რასაკვირველია მეტყველების სპეციალისტების ჩართულობა და დახმარება. აი თქვენ რას თავაზობთ? ჩვენთან რა თქმა უნდა იქნება ეს სერვისი აუცილებლად ლოგოპედის დახმარება, პირველად დიაგნოსტიკა და მერე უკვე ლოგოპედი გადაწყვეტავს რა მიმართულებით უნდა იმუშაოს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ესეც სწორედ ამ საკითხზეც მუშაობთ, რომ ეს ევროპული მეთოდოლოგიით ლოგოპედის გადამზადება მოხდეს და ახალი მეთოდიკის შემოტანა, რაც მაგალითად ევროპაშია დანერგილი. აუცილებლად აქვე თუ შეიძლება ვთქვა ოკუპაციურ თერაპიაზე, იმიტომ რომ რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ხო ჩვენ რო საუბრობთ ამ ორგანულ დაზიანებაზე და რა თქმა უნდა ფსიქომოტორული განვითარების შეფერხებაზე, ყველა მშობელი აღიქვამს, რომ ეს ცენტრიც მოემსახურება მხოლოდ ფსიქომოტორული განვითარების შეფერხების მქონე ბავშვებს, იმიტომ რომ საუბრობთ ისევ და ისევ ოკუპაციურ თერაპიაზე, ისევ ფიზიოთერაპიაზე, ლოგოპედზე. მე მინდა აღვნიშნო, რომ მშობელმა იცოდეს, რომ მე სწორედ ეს მინდა რომ დავნერგო, რომ აი ოკუპაციური თერაპიის, ფიზიოთერაპიის გამოყენება მოზარდებშიც, ისეთ მოზარდებში, რომლებიც ხასიათდებიან ასოციალური ქცევით, აგრესიებით, მაგალითად ან დეპრესიებით, ასეთ მოზარდებში ასეთი მეთოდოლოგიის გამოყენება
საკმაოდ კარგ შედეგებს იძლევა სოციალური კომპეტენციის გაუმჯობესება, თვითდაჯერებულობის გაუმჯობესება. აი სწორედ ეს მინდა მშობელმა რომ კარგად გაიგოს, რომ აი სწორედ ესეთი ბავშვებით შესაძლებელია რომ აი ჩვენს ცენტრში ესეთი ბავშვების მკურნალობა მოხდეს და თერაპია მოხდეს. თქვენ ძალიან მართებულად აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ გაიგოს ეს ყველაფერი მშობელმა, იმიტომ რომ როდესაც თუნდაც აი მინდა გითხრათ პირდაპირ საქართველოში როდესაც დაუშვათ მშობელს ეუბნებიან რომ ბავშვი ჭირდება ფსიქიატრის კონსულტაცია, მშობელს უკვე ეშინიათ სიტყვა ფსიქიატრის, ანუ გონიათ რომ ეს არის ყველაფრის დასასრული და მე მინდა თქვენ მსმენელს აუხსნათ და განუმარტოთ რომ აქ არაფერი საშიში არ და პირიქით ეს არის აუცილებელი, ეს არის საჭიროებიდან გამომდინარე და ფსიქიატრთან კონსულტაცია ამ შემთხვევაში ბავშვის მდგომარეობას გააუმჯობესებს და რასაკვირველია მერე თუ სერვისებს მიაწვდა სერვისების მომხმარებელი იქნება, რასაკვირველია მშობელი გავა შედეგზე. კარგით, მე ამ თემით სტუმრებთან ერთად რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგვალოდოთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. კлау მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთით, თქვენ უსმენთ გადაცემას ჩვენ აქ ვართ. მე ნინო ვარ მეუნარგია. შეგახსენებთ, რომ 6 ივლისს თბილისში ბავშვთა და მოზარდთა ნეიროფსიქიატრიული ცენტრის სანიქიც გაიხსნა, რა მიმართულებით იმუშავებს ცენტრი, რამდენად მნიშვნელოვანია. სერვისების არსებობა, ასევე რა სახის მომსახურეობას სთავაზობს სარეაბილიტაციო ცენტრის სანი ბავშვებს. ამ თემებზე საუბრობენ ჩემი გადაცემის სტუმრები სანიქიც ხელმძღვანელი ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული განყოფილების დოქტორი სოფიო-ქუნ-ნატრიაშვილი, სარეაბილიტაციო ცენტრის სანის ტრავმატოლოგ-ორთოპედი გელა ბაჯელიძე, ისევ და ისევ დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. ღიათერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99. ფაქტია, როდესაც ჩვენ საუბრობთ შეზღუდულ შესაძლებლობებზე, როდესაც საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების განვითარებაზე, უმნიშვნელოვანესია მსგავსი ცენტრების არსებობა, უმნიშვნელოვანესია მათი რეაბილიტაცია, ხოლო რაც შეეხება დავუშვათ ფსიქოზური დარღვევების მქონე, ემოციური სფეროს აშლობის მქონე ბავშვებს, ამ შემთხვევაში ნეიროფსიქიატრიული ცენტრი სანიქიც, რომელიც გუშინ გაიხსნა, არაერთი სერვისის მიმწოდებელია უკვე ამ ბავშვებისთვის. სოფიო და მე კიდევ მინდა ისე მსმენელს შევახსენოთ, ვინც ახლა მოგვიერთდა მოკლე ინფორმაცია მივაწოდოთ ცენტრის შესახებ და მე უშუალოდ სერვისებზე ვისაუბროთ, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია. ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია პირველ რიგში მინდა რომ ისევ აღვნიშნო, იმიტომ რომ კითხვა დასმული იყოს შიშზე, იმ შიშზე, რომელსაც აქვს მშობელს, სანამ ის ფსიქიატრთან მივიდა, როდესაც მას ეტყვია, რომ ბავშვი უნდა წაიყვანოს ფსიქიატრთან კონსულტაციაზე. რა თქმა უნდა, სანამ ბავშვზე და მოზარდზე დავიწყებთ საუბრას და მის ფსიქიკურ აშლილობაზე, აუცილებელია ჯერ მშობელმა გაიაზროს რა უნდა მას. სწორედ ამ მიზნის განხორციელებისთვის, რომ მშობელთან მქონდეს უფრო მეტი კონტაქტი, დაგეგმილი არის მომავალში იგეგმება ასეთი საუბრების ციკლი და გადაწყვეტილია რომ ამ ყოველი საუბრისას ავიღოთ ერთი ისეთი აქტუალური თემა, რომელიც რა თქმა უნდა გამომდინარე იქნება მშობლების ინტერესებიდან და ამ თემაზე ჩატარდეს 1 საათიან, 2 საათიანი საუბარი მხოლოდ მშობლებთან. შეიძლება ის დაგვარად გაეცეს ყველა პასუხი იმ კითხვას, რომელიც აწუხებს და რომელიც აქვს მშობელს. ეს ამ საუბრების ციკლი დაგეგმილი არის უკვე სექტემბრის ბოლოდან ოქტომბრის დასაწყისში. ინფორმაცია თავისთავად მიეწოდება მშობლებს სოციალური ქსელის საშუალებით. რაც შეეხება, დაავადებები უკვე აღვნიშნე, მაგრამ შეიძლება ისევ მოკლედ ჩამოითვალოს, რომ თქვათ მაგალითად რაც გამომრჩა, პირველ რიგში ყურადღება მიექცევა აუცილებლად სკოლის პრობლემებს, აქ იქნება ბავშვთა ასაკის დეპრესია, რომელიც აი სკოლის სასკოლო მოზარდობის პერიოდში გამოვლინდება, ბულინგი, რა თქმა უნდა ამ თემას, აგრესიულ ქცევებს, ანტისოციალურ ქცევას. ბავშვთა აქვე აღვნიშნავ კვებითი დარღვევები, როგორიც არის ანორექსია, ბულიმია, იმიტომ რომ უკვე მესმის საქართველოში არის შემთხვევები, ანუ ბავშვთა ფსიქომოტორული განვითარების ჩამორჩენას, რომელიც მოიცავს თავისთავად მეტყველების განვითარების შეფერხებას, აუტისტური სპექტრის აშლილობას და ესევე ფართოდ გავრცელებულ ჰიპერაქტიულობისა და ყურადღების დეფიციტის სინდრომს. სერვისები, როგორც უკვე აღვნიშნე, რა თქმა უნდა, ოკუპაციური თერაპია, რომელსაც ჩვენ პირადად ევროპაში და მე პირადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ და ფსიქიატრია დღესდღეობით ოკუპაციური თერაპიის გარეშე, მე მგონი არ არსებობს, ასევე რა თქმა უნდა, ფსიქოლოგია და ფსიქოლოგიური დახმარება და ფსიქოთერაპია, შემოთავაზებული იქნება ლოგოპედის დახმარება, არტ-თერაპია და მომავალში იგეგმება მუსიკით თერაპია, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუნდაც აუტისტური სპექტრის აშლილობის ბავშვებში, რა თქმა უნდა, მოზარდებით სიამოვნებით ღებულობენ ასეთ თერაპიის ამ მეთოდებს, გართენ თერაპია
ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ასევე მოზარდების სიამოვნებით იღებენ ამ თერაპიას, ანუ ბაღის თერაპია ესე ვთქვა და ამას ხელს უწყობს სანის განლაგება, მისი ლოკალიზაცია, დაგეგმილი არის აუზით თერაპია, მიზანმიმართული თერაპია და არა მხოლოდ ცურვა აუზში, ეს იგეგმება ალბათ უფრო მომავალი წლიდან, თებერვალი-მარტიდან და რა თქმა უნდა, პირველ იქნება იქ შემოთავაზებები. დიახ, რომ მიზანმიმართული თერაპია დაგეგმილი, როდესაც საუბარი არის აუზზე და ცურვაზე. მოდით მსმენელს ავუხსნათ, რას ნიშნავს მიზანმიმართული თერაპია? აზია საუბარი. ძალიან კარგი შეკითხვაა, ძალიან დიდი მადლობა. მიზანმიმართული თერაპია, როდესაც მე მშობლისგან გამიგია, როდესაც მშობელი შემოდის მაგალითად ოთახში, რაც არის ძალიან ბევრი სათამაშოები, ძალიან ბევრი აუზე ცოტა მოგვიანებით სათამაშოები, ის სათამაშოები, რაც მაგალითად არის გარეთ, რაც იყიდება მაღაზიაში ან არის ბაღში და მშობელი ხშირად ცხოვს კითხვას, რომ აი ეს რისთვის გამოიყენება სახშიც მაგ, ხო? აი სწორედ ეს არის ოკუპაციური თერაპევტის, ართ-თერაპევტის დანიშნულება და მისი ამოცანა, რომ აი თითოეული ეს სათამაშო მიზანმიმართულად გამოიყენოს ბავშვის თერაპიაში. ამის გამო მოხდება ჯერ ოკუპაციური თერაპევტის მიერ დიაგნოსტიკა, რა ჭირდება ბავშვს, რა მოტორიკა აქვს დარღვეული, კოორდინაციის დარღვევა, ბალანსის დარღვევა, ნატიფი მოტორიკა, მსხვილი მოტორიკა და აი ამის მერე ხდება მხოლოდ ის მიზანმიმართული თერაპია, თითოეული სათამაშოს მიზანმიმართულად გამოყენება, სადაც ჭირდება ეს ბავშვი. ასევე ცურვით თერაპია, ასევე იქნება, რა თქმა უნდა, ეს იქნება პირველად დიაგნოსტირებული, რატომ გვინდა ეს ცურვის თერაპია, რა შემთხვევაში გამოიყენება და მერე იმის გამოყენებაც. ეს ყოველთვის, რა თქმა უნდა, ყველანაირად შევესწრები იმას, რომ მშობელთან ყველაფერი იყოს მოლაპარაკებული, მშობელი იყოს ინფორმირებული და იცოდეს რა კეთდება და რატომ კეთდება. ეს არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს თუ რა კეთდება და რატომ კეთდება და როდესაც საუბრობთ ორთოპედიაზე, როდესაც საუბრობთ ტრავმატოლოგიაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მიმართულებით, ნუ ფაქტია, როდესაც კიდე ცერებრული დამბლა აქვს, ძალიან მნიშვნელოვანია ორთოპედის ჩართულობა. ბატონ გელა, სანიში ამ მიმართულებით მუშაობთ აქტიურად უკვე არაერთი წელია და მინდა კიდევ ერთხელ მსმენელს შევახსენოთ და ვუთხრა და ვინც არ იცის ინფორმაცია გავაცნოთ თუ რა ხდება ამ მიმართულებით სანიში. კიდევ ერთხელ ვამბობ, სანის უნიკალურობა იმაში გამოიხატება, რომ ფაქტიურად პაციენტი ერთ სივრცეში ღებულობს სრულ სერვისს. დაახლოებით 2 თვეა, რაც ჩვენ ბოტოქსის ინექციები დავნერგეთ, ასე ვთქვათ, უпроსორად ვაკეთებთ მის ფრანგულ ანალოგს დისპორტს და უკვე საკმაოდ კმაყოფილი პაციენტები და შედეგებიც ისეთი გვაქვს. მაინც მაყურებელს მსმენელს რო განუმარტო, რას წარმოადგენს ეს ალბათ ბევრისთვის ცნობილია, ხდება ლოკალურად კუნთებში, დაჭიმულ ანუ სპასტიკურ კუნთებში დისპორტის ინექცია და შესაბამისად კუნთი დუმდება. რაც სამწუხაროდ ეს არ გრძელდება ესე ხანგრძლივად. დაახლოებით ეფექტი გრძელდება 3-დან 6 თვემდე. არსებობს პრეცედენტები 1 წლამდე ეფექტურობისაც, მაგრამ ძირითადი ნაწილი, ასე ვთქვათ, შედეგი ჩვენ გვაქვს 3-დან 6 თვემდე. ეს უნიკალური დრო პაციენტმა შეიძლება საკმაოდ ნაყოფიერად გამოიღო. ჯერ რეაბილიტაციის თვალსაზრისით შეიძლება სწორედ ამ პერიოდში დაიწყოს ბავშვმა მარტივად სიარული. მანამდე რო არ შეეძლო რა, ასე ვთქვათ, ასე რომ ეს რამოდენიმე თვიანი ინტერვალი რეაბილიტაციის თვალსაზრისით ძალიან ნაყოფიერი და გარდამტეხი შეიძლება გამოდგეს ბავშვისთვის. ასევე სხვადასხვა მარტო რეაბილიტაციის თვალსაზრისით კი არა, ბოტექსის შედეგის მიხედვით ფასდება საერთოდ პროგნოზი, რამდენად ღირს ოპერაციული ჩარევა ორთოპედიული თვალსაზრისით ამ პაციენტში თუ არა. ასე ვთქვათ, ასე რომ პირველი შედეგები ძალიან შთამბეჭდავი გვაქვს და იმედის მომცემი და რა თქმა უნდა მუშაობას ამ მხრივ ვაღრმავებთ. და რა ვიცი, ჩვენ ზოგადად ვცდილობთ სულ განვითარდეთ. აი ახლახან დავიწყეთ თუნდაც მარტივი თემა საბავშვო ეტლები, ხო, ასე ვთქვათ, შეზღუდული, მაგრამ ნუ ამ მხრივ პრობლემა გვაქვს რეალურად, ხო, საქართველოში ახლახან დავიწყეთ ჩვენ, ასე ვთქვათ, ევროპული ეტლების შემოტანა, ეს ინდივიდუალური შეკვეთითაც ხდება. ან თუნდაც რო ჩამოდის მისი ინდივიდუალურად გადაკეთება, არც ისე პრობლემაა თითოეული პაციენტისთვის. და ამ სერვისებს, ასე ვთქვათ, ხვეწავთ. კიდე ერთი თემა, რასაც მომავალში ვაპირებთ და რაც აქტუალურია ჩვენ სინამდვილეში, ეს არის ორტეზების თემა. ორტეზები მრავლადაა მოგეხსენებათ, მაგრამ პრაქტიკული თვალსაზრისით სამწუხაროდ საქართველოში არ არის იმის ფუნება, რომ ისეთი დახვეწილი ორტეზები
ვაწარმოოთ, რომელიც მოსახერხებელია პაციენტისთვისაც და ორტეზების გარეშე ორთოპედიურ თვალსაზრისით. მე მიმართებაში ვერ გამოვიყენე. კი ბატონო, გეთანხმებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში ასე რომ ჩვენი ისევე გეგმავთ ალბათ მომავლისთვის, ეს გეგმაში გვაქვს რომ ევროპული მასალით და იმ ტექნოლოგიებით რაც შეიძლება მაქსიმალურად კომფორტს უქმნიდეს პაციენტს და პასუხობდეს როგორც პაციენტის მოთხოვნილებას, ასევე ორთოპედის მოთხოვნილებას. კი ბატონო. მიმართულებით. თქვენ ბრძანდებით ორივე სპეციალისტები, რომლებიც წლებია მუშაობთ ამ მიმართულებით. და მე მინდა კიდევ ერთხელ ვუთხრათ მშობლებს, რამდენად მნიშვნელოვანია დროული ჩარევა და ხომ არ არის მაგალითად რაღაცა პერიოდი, როდესაც უკვე მშობლები ჩვენ გამოფხიზლდებით, მაგრამ უკვე დაგვიანებულია ეს ყველაფერი და კიდევ მეორე შეკითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია სპეციალისტთან, პროფესიონალთან მისვლა და რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ის კურსი, რომელიც ბავშვს ჭირდება, ის გაიაროს დროულად და უწყვეტობაზეც მინდა ვისაუბროთ. კი ბატონო, მე შემიძლია დავუშვათ იგივე ორთოპედიული თვალსაზრისით უპასუხო თქვენ შეკითხვას. მონიტორინგი პაციენტის აუცილებელია. სულ ცოტა წელიწადში ერთხელ ორთოპედის მიერ თუ 6 თვეში თუ გააჩნია თუ აქტუალური პრობლემაა და სწრაფად პროგრესირებადი, მაშინ უფრო, მაგრამ თუ დავუშვათ იგივე ბავშვთა ცერებრალური დამბლით მინიმუმ წელიწადში ერთხელ უნდა იქნას კონსულტირებული, იმიტომ რომ თავიდანვე ჩვენ შეიძლება ისეთ სერიოზული პათოლოგიები, ასე ვთქვათ, გამოგვივარდეს ხვეზდველობის არიდან, როგორც არის ბარძაყის ამოვარდნილობა. იმიტომ რომ პირველივე წლებიდან ბავშვთა ცერებრალური დამბლით დაავადებულ პაციენტს ეს პრობლემა განსაკუთრებით აქტუალურია, ვინაიდან სპასტიკას თანდათან ბარძაყის თავი გამოყავს ფოსოდან და ვითარდება თან ქვეამოვარდნილობა და ამოვარდნილობა. რა თქმა უნდა, ადრეულ ასაკში გამოვლენილი ესეთი პათოლოგია მართალია მისი მკურნალობა ოპერაციულია, მაგრამ ადრეულ ასაკში გაცილებით დამზოგველი ოპერაციის გაკეთება შეიძლება, ვიდრე სრული ამოვარდნილობის დროს უფრო კომპლექსურ ჩარევას მოითხოვს. ამიტომ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ყოველწლიური მონიტორინგი, ასე ვთქვათ. შემდგომ მოგვიანებით ჩავერთო და აქ არ აღნიშნო, ეს არის ჩემი პირადი გამოცდილება და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ქართული სპეციალისტები კარგად მუშაობენ. ჩემს შულს აქვს ეს პრობლემა და ისრაელში, ანუ ორთოპედთან კონსულტაციის შემდეგ ფაქტიურად ჩაინიშნა ოპერაცია რაღაც პერიოდის განმავლობაში, მაგრამ როდესაც ჩვენ დავბრუნდით საქართველოში, მე მაინც გადასამოწმებლად გადავამოწმე ეს ყველაფერი. გაკეთდა რენტგენი ყველაფერი სურათი და აქ გაკეთებული სურათით რენტგენებით მე რო დავბრუნდი უკან, მე უკვე იქ გადაწყვიტეს, ანუ ოპერაცია გადაიდო. ანუ რა მინდა, ამით კიდევ ერთხელ რას მინდა ხაზი გავუსვა, რომ ქართველი სპეციალისტები მუშაობენ ძალიან კარგად. რაც შეეხება ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მე იმას კი არ ვამბობ, რომ იქ ვინმე შეცდა უბრალოდ აი იმ გარკვეულ მომენტში ბავშვი მდგომარეობაში იყო, მისი ემოციური ფონი ისეთი იყო, როდესაც გაკეთდა დავუშვათ რენტგენი და სურათის გადაღება, ანუ არასწორი სურათი მოგვცა აი იმ ბავშვის მდგომარეობა. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ჩვენ ტრავმატოლოგები ხუმრობთ ხოლმე, რომ რენტგენს კი არ უნდა უნკურნალოთ, პაციენტს უნდა უნკურნალოთ, ხო, ბუნებრივია, ანუ აქ კომპლექსურად შეფასება ხდება ყველაფრის. ოპერაცია თქმა უნდა არც პანაცეა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მონიტორინგი, მუდმივი მონიტორინგი. ეს ურთიერთკავშირი ნევროლოგს, ორთოპედს, რეაბილიტოლოგს შორის, რაც აი ამ ჩვენ ცენტრის უნიკალურობა ზუსტად ამაშია. ეს განაპირობებს, რომ არ გამოგრჩეს ის ძირითადი პრობლემები, რაც პაციენტის დაავადებების გართულებას ახლავს. ჯერ ბარძაყი იწყება, შემდეგ ის სკოლიოზის თემა ერთვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მონიტორინგი აუცილებელია მაგის თქმა მინდა. კი ბატონო. და რაც შეეხება ნდობის ფაქტორს, მშობლებთან ურთიერთობას, ბატონო სოფიო, ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ პირველი ყველაზე დიდი ინფორმატორი ბავშვის შესახებ არის მშობელი და მშობელი მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ დავუშვათ ბავშვი ჩააბაროს სპეციალისტს და აი თქვენ როგორ იმუშავებთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრში შერყეულია ეს ნდობის ფაქტორი. ნდობის ფაქტორი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია და ნდობის ფაქტორის შერყევა უკვე რა თქმა უნდა იწვევს ბავშვსა და ექიმს შორისაც უკვე დისტანციის გაჩენას. სწორედ ამიტომაც აღვნიშნე, რომ მშობელთან ურთიერთობა, ექიმის ურთიერთობას ჩვენთვის აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, ყველანაირი ინფორმაცია მივაწოდოთ მშობელს. რა თქმა უნდა, იქ იქნება ფსიქიატრიაზე ლაპარაკი და კონფიდენციალური საკითხებიც, რომელიც მიწოდება ამ თემაზე. ეს კიდევ ერთხელ უთხრათ, ეს ანონიმური იქნება.
მე მგონი აუცილებელი არის ამაზე დღესაც ყურადღების გამახვილება კომპეტენციალობას ფსიქიატრიაში, ზოგადად მედიცინაში, მაგრამ ფსიქიატრიაში რა თქმა უნდა უდიდესი როლი უკავია. ეს ჯერ პირველ რიგში ბავშვმაც უნდა გაიგოს, ბავშვმა უნდა იცოდეს მოზარდმა. მაშინაც აღნიშნო, რომ 6 წლის ასაკიდან ბავშვი უკვე შემოდის ჩვენთან აბსოლუტურად მარტო სასაუბროდ. რა თქმა უნდა, ეს მშობელის შემოყვება მე, მაგრამ მშობელი გადის და ბავშვს აქვს აბსოლუტური უფლება ისაუბროს ექიმთან. ასევე რა თქმა უნდა მოზარდებში და მოზარდმა იცის და ყოველთვის თავიდანვე უხსნით, რომ ეს არის კონფიდენციალური, ეს დარჩება ჩვენ შორის რაღაცა შეიძლება რა თქმა უნდა მშობელმა გაიგოს, უნდა გაიგოს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ თავიდან უკვე საუბარი მიდის თერაპიაზე, მედიკამენტოზურ მკურნალობაზე, რა თქმა უნდა მშობელმა უნდა იცოდეს რატო, მაგრამ აი ეს სწორედ ეს მნიშვნელოვანი საკითხი, როგორ მივაწოდოთ მშობელს და რა დარჩება მშობლის ცოდნის მიღმა, ეს უკვე რა თქმა უნდა ექიმმა უნდა გადაწყვიტოს. თავარია რომ გაიგოს მშობელმაც და ბავშვმაც, რომ მიეწოდებათ ჩვენგან აბსოლუტურად სრული ინფორმაცია, რა დაავადებაზეა საუბარი და რატომ თავაზობთ ამა თუ იმ თერაპიას. კარგი, სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და სამომავლო გეგმებზე მოკლედ და უნდა დავასრულოთ ეთერი. ისმენთ ჩვენი სამომავლო ჩვენ ახალგაზრდა ვართ, მე დავიწყებ, ხო, მაგრამ იდეაში სამომავლო გეგმები საკმაოდ დიდია, ჩვენი სამომავლო გეგმები, ჩემ პირველ რიგში ხა მთავარია, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ევროპული მეთოდების დანერგვა, ამიტომაც რა თქმა უნდა მოხდება, როგორც განმარტე უკვე გავიმეორებ თერაპევტების გადაკვალიფიცირება, ანუ ევროპული მეთოდოლოგიით სწავლება, აქ ჩამოყვანა უცხოელი სპეციალისტების, მათი იქ წაყვანა, რა თქმა უნდა ჩვენი ხშირი აქსიარული და რაც შეიძლება ჩემი სამომავლო გეგმა, რაც შეიძლება ხშირი ურთიერთობა ქართულ პაციენტებთან და დედებთან. ბატონ გელა. ესევია, ორთოპედიაც მოგეხსენებათ, ვითარდება, მასთან ერთად ჩვენც ვითარდებით, ჩვენ ყოველთვის გვაქვს კონტაქტები ჩვენ უცხოელ კოლეგებთან, არსებობს ეგრეთ წოდებული кейსების გაცვლა, გამოცვლა, დისკუსია, ესეთ თემები და ასე ვთქვათ, თითქმის სრული ციკლი გვაქვს შეკვირული ამ. კარგი, ძალიან კარგი. მე გისურვებ წარმატებებს და ყველას, ანუ ბავშვებს, მშობლებს, ყველას უსურვებ წარმატებებს და კიდე ერთი ასე მინდა დავასრულო ეთერი და ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დროული ჩარევა და ძალიან მნიშვნელოვანია სპეციალისტებთან და პროფესიონალებთან რასაკვირველია მისვლა, კონსულტაცია და შემდეგ იმ სერვისების მიღება, რასაც დავუშვათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, საუბარია სანიქიძე და საუბარია სარეაბილიტაციო ცენტრს სანიზე. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. შევახსენებ, ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ სანიქის ხელმძღვანელი ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული განყოფილების დოქტორი სოფიო ქუნ-ნატრიაშვილი, სარეაბილიტაციო ცენტრის სანის ტრავმატოლოგ-ორთოპედი გელა ბაჯელიძე. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. მსმენელ სამშაბათამდე ვემშვიდობები და სასიამოვნო შაბათ-კვირის გატარებას ვუსურვებ. ნახვამდის. უყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.